მარტის ბოლო დღეებში ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ითხვისის მაცხოვრებლებმა საკუთარ სახლებზე ბზარები, ეზოებსა და გზებზე კი ნაპრალები შენიშნეს. Სოფელში, სადაც 2014 წლის აღწერის მიხედვით 1882 ადამიანი ცხოვრობს, ბოლო მონაცემებით 25-ზე მეტი სახლი დაიბზარა. Რამდენიმე სრულად დაინგრა, ზოგი საცხოვრებლად უვარგისი გახდა, ზოგიც კი უბრალოდ მიწაში ჩაიმარხა. Ადგილობრივების თქმით, სახლებზე ბზარები ადრე ჩნდებოდა, თუმცა ამ მომენტისთვის არსებული ვითარება სწრაფად ცვალებადი, გაცილებით მასშტაბური და საგანგაშოა. Realoba განსაკუთრებით მძიმეა სოფელ ითხვისის ორ გოგატიშვილი მახათაძეებისა და მეგრელიშვილების უბანში. დასახელებულთაგან პირველში არიან ისეთებიც, ვინც სახლის შელამაზება სულ ახლახანს მორჩა, ვინც ასწლოვან ვენახს საკუთარი ხელით დღიდან დღემდე ახარებდა, ვინც ოჯახს საქონლის მოვლა პატრონობითა და სასოფლო სამეურნეო ნაკვეთების დამუშავებით არჩენდა. Ახლა ყველა მათგანს ერთი შემზარავი რეალობა ერთიანებს. Არავის სურს და მაინც იძულებულია, რომ საკუთარი კერა მიწის ანაბარა დატოვოს. Ტალავერი ასწლოვანი ვაზი არის თითქმის. 54 წელში გაშენებული არის და იქიდან მოყოლებული იყო და ესე სულ რკინა ბეტონში რაღაცაში, მაგრამ და ეს ნახეთ როგორ არის ჩანგრეული. ესე წაიღო და დააწვინა მთლიანად ძირს. ეხლა დავშალეთ 2-3 დღეა შლიეთ და ისე უკვე ჩასვლით ვეღარ ჩავდიოდით დაბლა. იმიტომ რომ სულ დაწოლილი იყო ძირსთან. ნელა-ნელა გამოყვა და ეხლა ყოველდღიურად იმატებს ზოლები და მოჩნდება აი იქ რომ იყო რამოდენიმე მეტრი დაბლა და მოდის და იქ მთლიანად ჩავარდა. იქ ჩავარდნილი ადგილი აი ჩემს სახლის გვერდზე რაც არის და იმიტომ ჩანს ესეთი საშინელი სიტუაცია. ჩემს იქით კიდე ერთი 12 გლეხი მეტი არის რომლებიც სულ ყველა დაცლილია უკვე. გასულებერიან პატარა ბავშვებით იმით როგორ რანაირად. რა ვიცი, მერია მუქირავა. სახლები და შეიყვანა იქ რო დროებით შეინახონ რაღაცა რაც ქონდათ და ამას ვინ აუნაზღაურებს ვინმე ან ბავშვი რომ სას ერთ ოთახში და ორ ოთახიანში რომ აქედან წავა სად უნდა წავიდეს იქ სახლი დაცლილი მაგრამ ღამეს სხვა განმათებ და მე დილით მომდივარ და ვაგზელებს მშობებს იქ ადრე ერქვა ლენინის მაღარო ეხლა შუქროთის მაღარო არის იმან დაამუშავა იქით ამხარე აქეთ არის ითხვისის მაღარო ადრე პატარიძის მაღარო ერქვა ის იმან დაამუშავა და ნუ ეხლაც კილომეტრებია შიგნით აქსელილი ეს სუ და პატარა ადგილი კი არ არის 3-4 მეტრი და ზოგან კიდევ მეტი რო სიცარიელე შიგნით აი სადაც ნახა და როგორც ნახა ადგილი წაიღო ისე და მიაქსე ერთი კვირა არის უბრალოდ რაც შემეზოში შევნიშნე ესეთი ისა ბზარები და იმატებს ყოველ დღე და მიდის ქვევით და ქვევით დაბლა სახლი იწევს უკან ყოველ დღე უკვე ხვდება სხვა ადგილზე გადმოადგილებული ვარც საშინელ დღეში, აი ამხელა ხრამებია გაჩენილი, იმატებს და იმატებს. მივდივართ ქვემოთ, აქ გაჩნდა ტბა, საიდან მოვიდა ეს წყალი, არ ვიცით. ჩასვლა იქამდე ვეღარ გავდივარ. ჩემი ჭიშკარი, ეზოს ჭიშკარი გადავიდა 1 მეტრით იქით. მეზობლის იმაში ეზოში გადავიდა. იმდენად გაიწია ამ მიწამ, მიდის და მიდის იქით. რა ხდება, ჩვენც არ ვიცით. მაღარომ დაგვაზიანა. როდის გამოიღეს ეს მადანი, როდის გამოიმუშავეს, არ ვიცით. განადგურებული ვართ, დღედაღამი არა გვაქვს მოსვენება დილით გათენებული სამო ადრე ვდგებით ზეზე რომ შევხედოთ რა მდგომარეობა არის ჩვენ ეზბუებში ღამე მიწა რო წყდება აქვს საშინელი ხმა საშინელი შემზარავი ხმა ენით აუწერელი ალბათ არ ვიცი რას განვიცდით ვართ დაძაბულები მთელი ოჯახი მთელი უბანი და მთელი სოფელი არ ვიცი ასეთი საშინელება ალბათ არ მომხდარა ჭიათურის მასშტაბით არსად როგორც ამხელა მიწის ჩამოშლა მოხდა ხდება აქ ჩვენთან ითხვისში. ცხოვრობდით ამ სახლში ტკბილად ბედნიერად მორჩით ყველაფრის გაკეთებას და აღწი გვინდოდა რომ ეზოში გამოხედვა გვიხაროდა რომ შემოგთავაზეს ქირებით გაყვანა. მეც ვეძებ პირადად ახლა 1-2 დღეში ალბათ მეც გავალ სავარაუდოდ სადაც არ უნდა წამიყვანონ. ოქროს კოშკები რო ამიგოს ვინმემ და იქ მიმიყვანოს. მე ჩემი სახყარი და ჩემი ითხვისი ყველაფერს მირჩევნია. მიყვარს ჩემი ეზო, ჩემი სახლი, ჩემი უბანი, ჩემი ხალხი. სასწაული უნდა მოხდეს ალბათ, მაგრამ ეს სასწაულები არ ხდება, ასეთი სასწაულები. 27 წელს ვიყავი თბილისში ცხოვრობდი, დამეყობა მეუღლე და დავტოვე თბილისს და ჩამოვიდი აქ. რაც არ უნდა მოხდეს, მე ამ ადგილს ვერ დავტოვებ.
Ratsan und Mochtes, Arzalech, da ist der Chemokalko, da ist Arapes, da ist der Busch in Tatra, da taucht er. Im Turm mit Sariel Keder, so da wie nach Halbal, da ist der Bagul. Akshomaze, da Tahajo, der Arari Sakme, Arstan Haziari, Aksuliro Bazia Sakme. Jetzt war ich, ich sing, was der Tür Jackis der Reviewers. Chavehuta mit der Zwar ist Galakos, der ist auf Tales, 22 hat Giligwinder. Schemek, ich habe ihn mir Gamus Harakauroba. Ach, nur gut, ich habe ja Satzagi und so gut sagt. Da geht es nicht so gut, ich habe es in der Beise. Rangar ist ja, aber ich habe es nicht so gut, ich habe es nicht so gut. Ich habe es nicht so gut, ich habe es nicht so gut. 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 Sachli hat es nicht so gut. Da ist es nicht so gut. Ich habe es nicht so gut. Ich habe es nicht so gut. Gamoizia, Trevandel, Gomareuba, Adrindelma, Sheut, Esreli, Roman, der Schemosolik, Schemovident, Reichen, Kapatonome, Lavaravis, Raskujarvis. Schemovident, Gomisar, Kamotharis, Tachin, Nazilda, Raspechevi, Opilakla, Meteorologie, Maxeide, Eichalchimis, Warren, Eschalchida, Schemovident, Echims, Dark Enebda, Raquemas, Masters, Dark Eneb, Maxeide, das Verb, so gegen mich gehen. Treda, Hamid, Tam, Tadi, und Tamgleb, dann das Rebuli, Davis. Tadi, magisat zu dobas wird. Tüton hat zeigen zu drehschiere. Aber jetzt die Hutat zu 600 Meter schiere ist magar Gugunops. Er kann nicht richtig magar. Aber da der Uri sich ja kein Schokolade ist magar. Ohri magar und Tadi gamodis. Romers muss ich hoffe ich kann da gönnen. Mir hat mich sehr mal interessiert. Aber ich habe darchen die magar. Schon auf der Halle hat die andere Ormusdati die suchen da. Da hat es es. Da hat es Pech mit Opila und andere Uli gesoppelt. Ach, da habe ich gedacht, aber kein Ding nicht. Wenn ich am Morgen oder am Morgen bin, dann kann ich nicht mehr raus brauchen. Ach, Metzgeri, ah, kann man nicht holen. Metzger ist gar nicht mehr zahlen gar kein Geld. Arme Schleppe, Metzger ist gar nicht mehr da, mache raus gar nicht mehr. Sopel Itchwis, Magaros Mushaobisa, das ist ja Risaulis Mopovis, Mravalt Liani Historiaks. Ψარების გაჩენასა და ანგრევის პროცესებს ადგილობრივები ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობას უკავშირებენ, კომპანიას, რომელიც ჭიათურაში 2007 წლიდან ოპერირებს. ჩვენთან საუბრის დროს კომპანიის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლოს ჩიქოვანმა განაცხადა, რომ სოფლის მიმდებარედ თავდაპირველად ჯორჯიან მანგანეზი მუშაობდა, შემდეგ კი მანგანესთან დაკავშირებული კომპანია შპს GM ითხვისი. Თუმცა ჩიქოვანი არ ადასტურებს უშუალოდ იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე სამუშაოების განხორციელებას, სადაც მოსახლეობა დაზარალდა. Ჩვენ თუ ლაპარაკობთ სოფელი თხვისი და მის შემოგარენში, საკმაოდ დიდი ტერიტორიაა, ჯორჯიან მანგანეზი მუშაობდა იქ, ეხლა მუშაობს ითხვისი, მაგრამ კონკრეტულ ტერიტორიაზე, რომელზეც ეს ფაქტი მოხდა, იქ ამ კომპანიებს არ უმუშავიათ. Da ist Ari Pertis Meorem Sares. Man will sagen, man will die Schelle über Kilometer am Dehos. Sadat Gadis Guirabi, Romel Arari, Musha Guirabi, Anu, ich Mopovic Samschel, Armin Denarius, Ari Marto, Satransport Guirabi, ist Swachlode, Kibet Hewizahi, Am Adgis, Dara Sofel, Itquis. Am Adgis, Swachlode, Otrasin Metri, Tamazatlos, Armitis. Arrauin Argaulis, Pasus Geblobas, Kompania, Chartulia, Magram, Pizamushaus, Asseve, Atares, Sachemsko, Strukturebida, Chartulia, Koela, Shesavamsi, Samsakurebi, Ratkmounda, Ho, Unda, Davelgut, Komissis, Taskmastak, Vitras, Ram, Gamuitria, Es, Rodistaitzo, Ram, Gamuitria, Chuens, Magra, Gointeressa, Miknevit, Ria, Amshentuash, Gamchiruale. Წინსწრებად გამომწვევ მიზეზებზე არსაუბრობს არც როლანდ მოცრაძე, მერიის წარმომადგენელი ითხვისის ადმინისტრაციულ ერთეულში. Სანამ გეოლოგების დასკვნა და შესაბამისი სამოქმედო გეგმა შედგება, ჭიათურის მერია მოსახლეობის უსაფრთხო ადგილებზე განსახლება დაიწყო. Მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით ითხვისელების ნაწილი ქირით გადავიდა, ხოლო მეორე ნაწილმა ნათესავებსა და მეზობლებს შეაფარა დროებით თავი. Პირველ რიგში დავიწყეთ რეაგირება მოსახლეობის გაყვანას სოფლიდან და უზრუნველყოფთ საცხოვრებელ ბინებს. ქირაობთ ქალაქში ან მეზობელ სოფლებში უსაფრთხო ადგილას. Ჩვენი ამოცანა იყო პირველ რიგში რომ ეს მოსახლეობა გაგვეყვანა უსაფრთხო ადგილას და უზრუნველყოფთ ბინით და შემდეგში ახლა გეოლოგები მუშაობენ, ექსპერტები მუშაობენ და დადებიან შესაბამის დასკვნას და არ დარჩება არავინ რომ სულყოლას ეკნება თავის საკუთარი საცხოვრებელი სახლი და ამ ეტაპის ეს ექვსი მყავს ქირეთ გაყვანილი დაანჩენი არიან. Ახლობლებთან ნაციებთან გადანაწილებული და ეძებენ საცხოვრებელ ბინას თვითონ რომელიც საცხოვრებელი თუ არა ჩვენ ალტერნატიული გვაქვს
და ნაკირევები ნებში გადავლიან. შემდეგ უზრუნველყოფილი იქნებიან საცხოვრებელი სახლები. მუდმივად 24 საათს განმავლობაში მუშაობთ, აქ არის ყველა უწყება, ყველა ჩართული სამაშველო ყველა და ყველაფრით უზრუნველყოფთ მოსახლეობის უსაფრთხოდ გაყვანას. თუ არა თქვენ თვითონ შეეკითხეთ მოსახლეობაზე გაქცევენ პასუხს. წინასწარ ვერაფერს ვერ ვთქვით, ვინ დაამუშავა და არ მისი ბრალია, არ ისი ბრალია, მაგას შესაბამისი სამსახურები დადებენ დასკვნას და წინასწარ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. სოფელ ითხვისის მკვიდრნი დარდობენ, რომ მშობლიური კერა საფრთხის შემცველი გახდა, რომ მრავალწლიანი შრომა და ძალისხმევა სახლებთან ერთად შესაძლოა ერთიანად მიწაში ჩაიმარხოს, რომ დაზიანებული გზა და დანგრეულ დაბზარული სახლები არამხოლოდ მშობლიურ გარემოსთან და მოგონებებთან აუცხოვებს მათ, არამედ ოჯახის წევრებად ქცეულ მეზობლებსაც აშორებს ერთმანეთისგან. მართლა ის ჩემი თითებით ესე შრომით და ესე საცოდავად შეკრული ოჯახები გვაქვს და დღეს ყველაფერი მართლა ჩამოგვენკრა, ესე რომ ვთქვა ხეშად. ხეშად კი არა, ჩავიძირეთ, რასაც თქვა, ვიძირებით მიწაში. სახლების და ჩვენც ამ საშიშროების წინაშე ვდგევართ. მეტის თქმა არ შემიძლია, უბრალოდ არ შემიძლია რომ ვთქვა, იმდენი რამ მაქვს ალაპარაკო და იმდენი რამ არი აქ სათქმელი, მაგრამ მაგის ძალა და ენერგია უკვე აღარ შეგწევს. ეხლა ველოდებით ექსპერტიზის და ანუ გეოლოგების დასკვნას და რაღა დასკვნა უნდა ამ იმას. შეიძლება სულ ჩავიძიროთ ხუთ ჩაბათამდე, რა მოხდება, კაცმა არის ის ხუთ ჩაბათს იქნება ეს დასკვნა. ეს არის ჭიათურ მანგანუმიდან გამოწვეული. ეს ყველაფერი, ეს გრევა და თავისთავად წარმოიქმნა მეწყერული და არა მეწყერით არის გამოწვეული. აი მეწყერს რო ამბობენ, ეს ნამდვილად არ არის მეწყერით გამოწვეული. სათქმელი ძალიან ბევრი გვაქვს, მაგრამ უბრალოდ თავი აღარა მაქვს რომ რამე გითხრათ და თქვენ თვითონ შეამოწმეთ, გადაამოწმეთ, რაც ხდება მას, გადამოწმებას აღარ უნდა აქ რაც ხდება და ვითხოვთ დახმარებას, ვითხოვთ გვერდით დგომას და ეს რაც ხდება და რაც მოხდა ამის სრულანაზღაურებას ვითხოვთ, რომ თავშესაფარი კი დროებით გითხრეს, რომ გადავალთ ბინებში, მაგრამ შემდეგ რა იქნება? გაწყდა მიწა და ჩავარდა, ცოცხლად მარხავდნენ. მოსახლეობას ცოცხლად მარხავდნენ. ეს რო ზამთარში მომხდარიყო. ძინარი ჩაიტანდა ხალხს. დამკრა იქიდან და 1-3 მეტრი ან მეტი გასრიალდა სახლი. ყველა სახმა დაიწყო ბზარი. ყველა სახს დაეწყოდა. ზოგი ჩავარ იქ ცოცხლად დაიმარხებოდნენ, სახში რო ყოფილიყვნენ ზემოთ. არავინ არ იცის ვინ რომელი ყანის და ნაკვეთის ქვეშ არიან. ვის რა ეკუთვნის, კომპენსაცია ეკუთვნის, რა ეკუთვნის? არავინ არ იცის, არც კანონი გვიცავს. კანონი ხო უნდა ავალდებულებდეს რა, სად გაიარა რომ მე ფრთხილად ვიყო. საფეთქებები არის. ყანებშიდაც არის, მაგრამ სადაძვრებიან. ჩუმად გამოიღებენ ამ მილიონებს და შენ ორი კაპიკი რომ მოგცონი იმას არ გაძლევენ. იმას მარგანეცი რო გააქვს, თანხა ხო შედის. თავრობა ხო უნდა გვიცავდეს ბანკში რო ერთი დღე გადაგიცდეს. გადასახადი, ფოსტა მოდის რო შენ გადაიხადე, წადიო და მე შენ ქვეშ გავიარე, დაგაზიანე, დაგანგრიე, ისე რომ მოაგვაროს თავრობა. ჩვენი სურვილები, ჩვენი სოფელი იყო და ჩვენი უბანი იყო, ჩემი ეზო იყო და ჩემი სახლი. მილიონი მიიღეს ჩემი სახლი და ჩემი ეზო და ჩემი მეზობელი. ახლა კი არიან ყველა შეშფოთებულები და დარბიან და ვართ ყურადღების ქვეშ. მაგრამ ის რო გაწყდა, ის არ უნდა გწოდნოდა, სად გაიარა? ამ სიტუაციას რაც ხდება, ტელევიზიის საშუალებით ვადევნებდი თვალყოს და დღეს ჩამოვედი პირადად და დამხვდა ურთულესი სიტუაცია. ვეს შევედი საკუთარ სახლში, რასულაცით დამხვდა, ეს ყველაფერი არის ძალიან მტკივნეული, რადგან ამ სოფელში და ამ უბანში კონკრეტულად გატარებული მაქვს მთელი ბავშვობა, აქ გავიზარდე. და არ ვიცი უბრალოდ რა ვთქვა, სიტყვებსაც ვერ ვუყრი თავს, იმდენად მტკივნეულია ჩემთვის ეს თემა. ამ სახლში გავატარე 30 წელი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საყვარელი ადგილი არის და განსაკუთრებით დიდი მიჯაჭვულობა ამ სახლის მიმართ გამიჩნდა მამაჩემის გარდაცვალების შემდეგ, რომელიც ღმათთვის გარდაცვლილი არის და ანუ თითოეული კუთხე და თითოეული წერტილი მასთან იყო დაკავშირებული და ახლა განსაკუთრებით უფრო რთული არის, რადგან უკვე ნადგურდება ფაქტიურად ეს ყველაფერი და მოგონებებს ჩება მხოლოდ.
მე მაგალითად კომპენსაციის სახით მირჩევნია ის იყოს სახლები და ვისურვებდი რომ ეს ჩვენი უბანი ეს 12 ოჯახი არ დავიკარგოთ ისევ ერთად ვიყოთ და ვფიქრობ რომ უფრო ნაკლებად მტკივნეული იქნება ეს ყველაფერი სოფელ ითხვისის ზედა მეგრელიშვილების უბანში აქ ჟორა მეგრელიშვილის ახალ გარემონტებული სახლი იდგა გვერდით მისი ბიზაშვილი ბორის მეგრელიშვილი ცხოვრობდა ოჯახთან ერთად მას შემდეგ რაც ჟორა სეზონში ნაპრალი გაჩნდა თამოწყდა და სახლი ჩაიმარხა მან ოჯახთან ერთად ნათესავებს შეაფარა თავი ბორისი კი ქირით გავიდა მამა პაპისეულ უბანში ისინი ნათესავებთან ერთად მრავალი 10 წლეულის განმავლობაში ცხოვრობდნენ ერთი სახლი მეორე სახლი ვაფშე ჩასულია მიწაში საერთოდ აღარ ვერც მოასწრო ადამიანს ცოდვა საერთოდ ჩაიმარხა სახლი ნახეთ თქვენ თვითონ ნახეთ აბრალიან მეწყეს მეწყერი არ არის ეს არის მაღაროსგან ჯერჯერ მაგანეისგან გამომშეეული მის ამუშევინებსიო მეტერა უნდათ მიაბრალონ მეწყეს ჩემი ბიძაშვილი გასულია შვილები გაყვანილი ყავს გასულია აი ეს მეორე ჩემი ბიძაშვილი ბიძაშვილთან ცხოვრობს გადასულია ის სახლი ვისი ჩაიძირა სულა და რანჩენი ჩვენ უბანი ესე არის ჩვენი სახლებიც უკვე ჩვენ საშიზონაში ვართ ცხოვრება არ შეიძლება უგუბნებია მახტაძეების უბანი ეს 11 ოჯახი ისიც დაგრეულია და ასე უნდა სულ ჩვენი ასახლება აქეთ რა უნდა მოგცენ მაგდენი მაგის პასი რა საგანა ბოშობიდან მთელი ცხოვრება გადაგებული გახადაბია რა უნდა მოგცენ მაგდენი რას მოგცენ არაფერს რა რა ვარ ტალავერი ქონ ადამიანს სუბტაც მას უას განახორეს აღარ არის ტალავერი წევი და მიწაში ჩემი დანგრეული მიწა ჩემნია ისევე სხვაგან წასვლას ჩემი ბოშობა აქ მოკატარებულია წადიახ საწევიდო მარნეულს წევიდო და აი ინა სხვა იმას წევიდო ერთად საბიზაშვილო და მთელი ზოგი იქ წევიდო ზოგი აქ წევიდო და რა დავკარგვე ბიზაშვილობა და ის გააჩერონ მაღარო აღარ ამუშავონდოსიო ვიქნები ცხოვრებისევე აქ ამ დანგრეული მიწაზე